ხდება პარლამენტში დღეს და მის მიმდებარე ტერიტორიაზე. საკანონმდებლო ორგანოში, სადაც წითელი დონე მოქმედებს, შესვლა აკრძალული აქვს მედიას, პარლამენტის თანამშრომლებს, მათ შორის დეპუტატებსაც. არადა ორმაის დეპუტატებს ილია დარჩიაშვილისთვის უნდა მოესმინათ, რომლის გამოსვლაც მინისტრის საათის ფორმატში იყო დაგეგმილი. რაც შეეხება პარლამენტის შენობასა და მის მიმდებარე ტერიტორიას, ახლა კვალის წაშლას ცდილობენ, რომელიც აქციის მონაწილეებმა გუშინ დატოვეს. საუბრი ლაბაძე გვეთქვის, რა ხდება პარლამენტში, გვერდება პირდაპირ ეთერში გისმენთ სალომე. ახშვე საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე თვითმყოფებით ახლა გაჩვენებთ წარწერებს, რომლებიც გუშინ აქციის მონაწილეებმა ქართული ოცნების დეპუტატებს შენობის ფასადზე დაუტოვეს. კრემლის ფილიალი, კრემლი, დუმა, პუტინის ვირთხები, ვირთხა, რომელიც ანდრი ოხანაშვილზე მეტია, ღორები, მონები, სწორედ ეს არის ის სიტყვები, რომლებსაც ჩვენ ვკითხულობთ საკანონმდებლო ორგანოს გარე ფასადზე, გზავნილები, რომლებიც ოცნების დეპუტატებს მომიტინგეებმა დაუტოვეს და რომელთა წაშლასაც ახლა ოცნება განსაკუთრებული ძალისხმევით ცდილობს. ადგილზე დილიდან მუშაობენ დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები შესაბამისი აღჭურვილობით, სათანადო ხსნარებით, თუმცა საქმე როგორც ჩანს მარტივი არ არის და პროტესტის ეს ფერადი კვალი ჯერ კიდევ ვერ წაშალეს საკანონმდებლო ორგანოს გარე ფასადიდან. რაც შეეხება თავად პარლამენტის შიგნით არსებულ მდგომარეობას, ჩვენ ვერაფერს მოგიყვებით ამ ვითარების შესახებ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ არ გვეძლება შესაძლებობა შევიდეთ პარლამენტის შენობაში, ამის შესაძლებობა კი არ გვეძლება იმის გამო, რომ პარლამენტში გამოცხადებულია უსაფრთხოების წითელი დონე. უსაფრთხოების წითელი დონე, ეს არის ყველაზე მკაცრი რეგულაცია შალვა პაპუაშვილის მიერ შარშან გამოქვეყნებულ რეგულაციებს შორის. ანიშნავს იმას, რომ შენობაში შესვლა შეუძლიათ მხოლოდ იმ ადამიანებს, რომელთა შეშვებასაც უსაფრთხოდ ჩაცვლის პარლამენტის აპარატის უფროსი. ამ დროისთვის კი პარლამენტის აპარატის უფროსის გადაწყვეტილებით შენობაში ვერ შევდივართ ვერც ჟურნალისტები, ვერც დეპუტატები და ვერც თავად პარლამენტის თანამშრომლები, რომელთა ნაწილიც დილიდან იყო მობილიზებული პარლამენტის უკანა შესასვლელთან, ელოდებოდა შესაბამის ნებართვას, თუმცა მათ ეს ნებართვა ვერ მიიღეს და არის მაღალი ალბათობა იმის, რომ უსაფრთხოების წითელი დონე შენარჩუნდება და შესაბამისად 12 საათზე სესიაც არ ჩატარდება. არადა გეტყვით, რომ დღევანდელი სესია იყო განსაკუთრებული მნიშვნელობის და ეს პლენარული სხდომა უნდა დათმობოდა საგარეო საქმეთა მინისტრის ილია დარჩიაშვილის მოსმენას. თავად დარჩიაშვილი, როგორც მაყურებელმა კარგად იცის, ამ კვირაში იმყოფებოდა ბრიუსელში, სადაც შეხვდა საკუთარ კოლეგებს ევროკავშირის ქვეყნებიდან და მოისმინა პირდაპირ კრიტიკა რუსული კანონის შესახებ და მტკიცება იმის, რომ რუსული კანონი არ შეესაბამება ევროკავშირის ღირებულებებს და არც იმ კანონპროექტს, რომლის მიღებასაც თავად ევროკავშირში აპირებენ. ამიტომ ბუნებრივია, რომ ილია დარჩიაშვილის მოსმენას დღეს ჰქონდა განსაკუთრებული მნიშვნელობა და დეპუტატები ამზადებდნენ მისთვის დასასმელად მწვავე შეკითხვებსაც, თუმცა ამ დროისთვის ჩვენ კიდევ არ შეგვიძლია დაზუსტებით თქვა, ჩატარდება თუ არა სესია. მაღალი ალბათობით ეს პროცესი გადავადებულია და დღეს საკანონმდებლო ორგანოს შენობა არც დეპუტატებისთვის, არც ჟურნალისტებისთვის, არც აპარატის თანამშრომლებისთვის და შესაბამისად არც ილია დარჩიაშვილისთვის არ გაიხსნება.